შუადღემშვიდობის კიდევ ერთხელ შუადღეში როგორც უკვე გითხარით გვინდა ვისაუბროთ ჯანსაღი და აქტიური დაბერების თემაზე. დღეს ხანდაზმულობა ნიშნავს იმას, რომ ქალებსა და კაცებს 60 წლის შემდეგაც აქვთ უნარი იყვნენ აქტიურად ჩართული საკუთარ სამუშაო გარემოში, ოჯახსა თუ თემში, ასევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა და ამ ყველაფრის ხელშესაწყობად სწორედ შეიქმნა პროექტი 60+ კლუბი ჯანსაღი და აქტიური ცხოვრებისთვის. ეს კლუბი ხელს უწყობს აქტიური დაბერების პროპაგანდას, შეიძლება ითქვას და ხანდაზმულთა ცხოვრების ხარისხის ასევე გაუმჯობესებას. 60+ კლუბი ჯანსაღი და აქტიური ცხოვრებისთვის პროექტი ხორციელდება თბილისის მერიისა და თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების ორგანიზებით, გაეროს მოსახლეობის ფონდთან პარტნიორობით და ჩვენი სტუმრები არიან დღეს მარიკა დარჩია 60+ კლუბის მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე და ნინა ანჯაფარიძე, ასევე თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების დირექტორი, რომლებსაც მივესალმები. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენთან ერთად. მით უმეტეს ძალიან საინტერესო კლუბის შესახებ უნდა ვისაუბროთ და აქვე აღვნიშნოთ, რომ სწორედ აი ამ კლუბმა თავი მოუყარა ყველა ძალიან მნიშვნელოვან ასპექტს ხანდაზმული ადამიანებისთვის და მათ მისცა შესაძლებლობა, რომ ერთ სივრცეში იზრუნონ მათ ფიზიკურ, ემოციურ, სოციალურ და ასევე იგივე სულიერ კეთილდღეობაზე, ხო? მარიკა, მოდი დავიწყოთ პირველ რიგში ამ კლუბის ირგვლივ საუბარი. როგორ გაჩნდა საერთოდ იდეა, რომ ეს კლუბი შექმნილი იყო 60+ კლუბი ჯანსაღი და აქტიური ცხოვრებისთვის? კარგია რომ ვართ თქვენთან. მე მგონი სულ პირველად როდესაც დავიწყეთ ეს 4 წლის წინ იყო. ვიყავი კიდეც, იმიტომ რომ მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს გაეცნო და გაეგო ისე, როგორც იყო ჩაფიქრებული. მოდით ესე დავიწყებ, რომ გაეროს მოსახლეობის ფონდის პროექტია და იდეაა ეს, რომელიც წამოვიდა ბოსნია-ჰერცეგოვინას აქვს ძალიან დიდი პროექტი და ჩვენ ვიყავით ამ გასაზიარებლად, როგორ დაიწყო ისე დაახლოებით 20 წლის წინ. ესეთი კლუბები იყო ქუთაისში, რუსთავში და აი 3 წლის წინ, როდესაც გავიგე რომ თბილისში არ იყო, მართალი გითხრათ, გავკურვებული დავრჩი. და დაუკავშირდი აუცილებლად, იმიტომ რომ უნდა დაბერდეთ. და უნდა დაბერდეთ, უნდა მოგემატოთ, არ მიყვარს ეს სიტყვა, არც ის. უნდა ასაკში შეხვიდეთ ისე, რომ იყოთ აქტიურები, კიდევ ბევრი რამის ცოდნა შეგეძლოთ და ასე შემდეგ. მოკლედ, დაუკავშირდი ანა ციციშვილს, რომელსაც დიდ მადლობას ვეუბნები საჯაროდ და ყოველთვის და არ დამავიწყდება და აღმოჩნდა, რომ კი იდეა იყო და თითქოს არ განხორციელდა რაღაცა იმეების გამო. და ეს იყო ბიბლიოთეკებთან მიბმული, ქალაქის ბიბლიოთეკებთან, მუნიციპალური უნდა ყოფილიყო პროექტი და დავიწყეთ სწორედ ამ გზით, რომ მოგვეძებნა სივრცე, რომ პირველი საჩვენებელი ასეთი პროექტის საწყისი გვენახებინა თბილისისთვის. იმიტომ რომ ცოტა არ იყოს ისეთი ცოტა სკეპტიური განწყობა იყო. რომ ვინ უნდა იაროს და ხო იცით ქართველები მეუბნებოდნენ ეს რა ახირებაა და მე ვთვლი რომ მართლა ცოტა ახირებას გავდა ეს. მაგრამ კარგი მსმენელები ყავდა, როგორც ბიბლიოთეკებიდან, ასევე გაეროს მოსახლეობის ფონდიდან და აი ვიპოვეთ ესეთი ადგილი, ეს არის ვაჟა-ფშაველაზე, მირზა გელოვანის ბიბლიოთეკაში. იყო პატარა სივრცე, მაგრამ ვიფიქრეთ, რომ მოდით დავიწყოთ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ დაგეწყო რაღაცა კონკრეტული პროექტებით. ეს იყო, ვიფიქრეთ, რომ მოდით იყოს ხატვა. იმიტომ რომ ხატვა არის და ამაზე გეტყვით კიდევ უფრო მეც და სიმღერა და აუცილებელი მოთხოვნა იყო ფიზიკური აქტივობა. ხატვაში დავითანხმეთ და ჩვენთან ერთად იყო ქალბატონი ქეთი მატაბელი და ქეთი მატაბელი აღმოჩნდა პირველი მასწავლებელი და ია შუღლიაშვილი, რომელიც ასწავლის დღესაც სიმღერას. დავარიგეთ საინფორმაციო ბუკლეტები და ეს გაწევრიანება ამ კლუბში არის გარკვეული წესით. ეს არის რაღაცა შესავსები, რომ უნდა შეავსო სახელი, გვარი, ასაკი, ასე შემდეგ და შემდეგ უნდა შენი სურვილი და ეს სურვილებთან რომ მიდიოდა საქმე. ამბობდნენ რომ ღმერთო, ჩვენ არასდროს არ გვეხატია, ჩვენ არასდროს არ გვემღერია და აი ნახავთ მე სიუჟეტის და ფოტოების. კი, აუცილებლად მალე შევიხედებით ამ სივრცეში.
როგორ ჩაერთნენ ამაში, როგორ ეს იცით რა არის, ეს ხო არ არის მოთხოვნა ისეთი რომ კლასიკური რაღაც დახატო, ეს არის ფერთან რომ იყო მეგობრულად და აი ფერებით რომ გამოხატო შენი ემოცია. ნუ მღერიან არაჩვეულებრივად. ცოტა გაგვიჭირდა მამაკაცების მოზიდვა და საერთოდ თურმე ფსიქოლოგიურად ამას აქვს ხა ძალიან ბევრი საკითხი შევისწავლე და ძალიან ბევრ რამეში ჩავიხედე, იმიტომ რომ სოფლიოში ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. და ალბათ გაიშლება ეს თემა და გავშლით გაცილებით უფრო ფართოდ მომავალში და ეს შესანიშნავი საფუძველი გვაქვს ამისი, რომ ეს კიდევ უფრო ფართოდ და კარგად გაიშალოს. მე განცდა მაქვს, რომ ამ საკითხებზე, როდესაც ვლაპარაკობ, ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერთან ერთად თვითონ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, მარიკა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ეს ადამიანები განიხილებიან, როგორც ნაკლებად აქტიური უკვე დასვენების ფაზაში მყოფი პირები და ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს დამოკიდებულება და მიდგომები მათ მიმართ ძალიან ამცირებს ხოლმე მათ მოტივაციას და ზუსტად ამ მომენტში არის ჩვენი მხრიდან მნიშვნელოვანი რომ მათ აუმაღლოთ ეს მოტივაცია და ვუთხრათ რომ 60 პლუსი და 60 გადაცილება არ ნიშნავს რომ ცხოვრება არ გრძელდება და არ ნიშნავს იმას რომ საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად არ უნდა ვიყოთ ჩართულები. მაინც უნდა პრაქტიკულად დაინახონ. ამიტომ ამ პროექტის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზა, რაც გამოიარა აქამდე, იყო ის, რომ მათ დაინახეს და დღემდე აი რომ მივდივარ, მე ძალიან აქტიური ურთიერთობა მაქვს მათთან. ნუ ისეთი მადლიერები არიან, რომ აი ცოტას თუ ნახავ, ალბათ ასეთ მადლიერს იმითი, რომ მათ შეუძლიათ რაღაცა ახალი სოციალური კავშირები დაამყარონ, რაღაცა ახალი რამ ისწავლონ, ერთმანეთს უზიარებენ ამას, ემოციურადაც და ისედაც, იცით, თვითონ ოჯახებიც როგორი მადლიერები არიან, იმიტომ რომ ისინი აქტიურები იყვნენ შეიძლება სახლში, მაგრამ აი ის რომ მათ კიდევ რაღაც შეუძლიათ და რომ შეუძლიათ რომ გამოხატონ თავიანთი ემოცია ფერში, მუსიკაში, გაუზიარონ ერთმანეთს, იხდებიან წერლებს, არაჩვეულებრივი გუნდი ყავს ამას. ახლა ბიბლიოთეკებთან მადლობა ნინოსთან აუცილებლად გადავინაცვლებ ძალიან დიდი მადლობა ადამიანებს, რომელიც აი პირველივე დღეს ეს მოწესრიგება ამისი და რაღაც სისტემაში ჩაჯენა ძალიან მნიშვნელოვანი იყო. სოფო სიხარულიძე ყავს ერთი, რომელიც აი ნამდვილად აი მე მიყვარს, როდესაც მინდა ხოლმე რომ ყველა ადამიანის მიმართ ეს რაღაცა გარკვეული ყურადღება, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც აი არ გაჩერებულან, აქ უნდა სულ ყურადღების ცენტრში ყავდეს ისინი. და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ყველას, ვინც გვეხმარებოდა, იცი, აი ეს საბჭო, რომელიც თქვენ ახსენეთ. ამ საბჭოში შედიოდნენ აფთიაქები, რომელსაც მოგცეს პირველი დახმარების საკითხები. ეს მედიკამენტები, ეს იყო რაღაცა წიგნები, ბიბლუსმა მოგცა რაღაცა დაფები. შეიძლება ითქვას, რომ ყველა დიდი სიამოვნებით შეიტანა კოკა-კოლა, რომელიც დღემდე აი ასე წყლით და ნით გვეხმარება და არც კი აი არასდროს იმდენად კმაყოფილებ თვითონაც არიან ამაყები, რომ ჩართულები არიან ამ პროექტში. მარიკა, დაგვემგზავრეთ. მოკლედ, მე ვფიქრობ, რომ აი ეს სიუჟეტი ძალიან ნათლად აღწერს, როგორი ჯანსაღია გარემო ის ურთიერთობები, რომელიც აქვთ კლუბის წევრებს, მით უმეტეს ხანდაზმული ადამიანების იგივე სამუშაო გარემოში ჩართულობა და ახალი უნარების დაუფლება ფაქტის სახეზეა, რომ ამ ადამიანებს აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ მიიღონ როგორც ფსიქოლოგიური, ასევე ემოციური ძალიან დიდი სარგებელი და აი ერთ-ერთმა გმირმა ვლადიმერ ჩიტიძემ აღნიშნა ასეთი რამ, რომ კლუბის მთავარი პლუსი უკავშირდება იმას, რომ სიმარტოვებს, გვივსებს და გვაახალგაზრდავებს ეს ყველაფერია და მართლაც როგორც დარწმუნდით, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ადამიანებისთვის, ამ კლუბის არსებობას. ნამდვილად მეც ვეთანხმები აი ამ ნაწილს, რომ სოციალური კავშირები არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი. ჩვენ ვიაზრებთ ძალიან კარგად იმას, რომ ხანდაზმული ადამიანებისთვის ფიზიკურ ჯანმრთელობასთან და იგივე ემოციური მდგომარეობის გაუმჯობესებასთან ერთად აი ეს სოციალური კავშირები არის ყველაზე ძვირფასი კომპონენტი შეიძლება ითქვას და ალბათ შემდეგ ყველაზე კარგად თქვენ გვეტყვით აი ეს მათი კავშირები დროთა განმავლობაში როგორ იცვლება, მაგრამ ქალბატონ ნინოს მინდა აუცილებლად დაუსვა შემდეგი კითხვა ძალიან დიდია და ამიტომ უშუალოდ მედიათეკასთან მიმართებაში,
იმიტომ რომ ვიცით რომ დღემდე ტერფამდე შეიძლება ითქვას ჩართული მედიათეკა ამ ადამიანების ცხოვრებაში, მათ სთავაზობს სივრცებს, საჭირო ინვენტარს იმისთვის, რომ უზრუნველყოფილნი იყვნენ ყველა მათთვის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, კომპონენტით. რა მნიშვნელობა აქვს უშუალოდ თქვენთვის ამ ყველაფერში ჩართულობას? პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ამ თემით და აშუქებთ ამ თემას, იმიტომ რომ მართლა ჭირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემთვის ახლა მე რომ მივედე, ეს არის ძალიან დიდი ორგანიზაცია და ძალიან ბევრი აქტივობები აქვს, მაგრამ პირველი რო დამეტაკა სოფო სიხარულიძე და მითხრა რომ 60+-იო, თავიდან ვიფიქრე რომ სოფო მოდი მე განვიხილოთ ეს ისამით, მაგრამ რომ მივედი მირზა გელოვანის სახელობის ბიბლიოთეკაში და სკეპტიკურად იყავით? არა, სკეპტიკურად არა, უბრალოდ ვიცოდი ამ პროექტის შესახებ, ვიცოდი რომ ძალიან კარგი პროექტი იყო, მაგრამ ვიფიქრე ეს უკვე აწყობილი პროექტია, უკვე განვითარებული, წარმატებული და ეს მუშაობს, მაგრამ ყოველ დღე რომ დავიწყე უკვე ურთიერთობა ამ პროექტთან და რო შევიდა პირველად ეს ადამიანები რო ვნახე და პირველი სიტყვა რაც იყო რომ ძალიან დიდი მადლობა, მე ესეთი გულწრფელი, ესეთი მადლიერი ხალხი იშვიათად მინახავს, დამიჯერეთ, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება ამ სახელოვნებო სივრცეში ვარ, მაგრამ აი ესეთი მადლიერი ადამიანი, რომელიც აფასებს და სწორედ აი ამას საკში ხდება ადამიანების მიერ, უფრო მეტად დაფასება იმ საჩუქარის, რომელსაც შენ გაძლევს ცხოვრება და მე ვთვლი რომ ეს პროექტი დიდი მადლობა მარიკას რომ აი ეს ძალიან ძალდატანებით და ინტენსიურად ცადა რომ ეს პროექტი განხორციელებულიყო, მართლა ძნელი იყო და მერიას რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მერია მე რომ მკითხო, ამათ აძლევს ახალ ცხოვრებას. აი რო ვნახე მათი ასე ვთქვათ სიუჟეტები და როგორ ცეკვავენ, როგორ მღერიან და თვითონ ცალკე უკვე დამოუკიდებლად რაღაცა ექსკურსიებსაც აწყობენ და მიდიან და ერთხელ ახლა არც მეტი არც ნაკლები იაშუღლიაშვილი ასწავლის დღიდან დაბადებიდან ის ამ დაარსებიდან ამ პროექტის სიმღერას და ერთხელ იას დაურეკასო ძალიან დიდი ბოდიშიო რაღაც გადაღება მაქვს და ვერ მოვდივარო დღესო და ნუ ძალიან ცუდ ხასიათზე დადგნენ თურმე და მე იამ რო დარეკა უი გადაიდო და 10 წუთში გაჩნდა კლუბის ყველა წევრი. თითოეული დღე თითოეული აი ნახეთ როგორ არის ისინი გატარებული დრო არის მნიშვნელოვანი მათთვის. სამყარო მათთვის გახდა უფრო ფერადოვანი, უფრო ლამაზი, იმიტომ რომ ამას აქში შენ უკვე ამხელა გამოცდილება გაქვს და რაც მთავარია მე ვთვლი რომ ეს ასაკი ყველაზე სასურველი გახდა რატომ? იმიტომ რომ ყველაზე ძვირფასი რაც არის ჩვენთვის არის თავისუფლება და ისინი არიან თავისუფლები, იმიტომ რომ მათ ვალდებულებები არ აქვთ, იმიტომ რომ ვიწყებთ როგორ უნდა ვისწავლოთ, შემდეგ კარიერაზე ვიზრუნოთ, შემდეგ ოჯახი შევქმნათ, ვალდებულებები გვაქვს შვილების, შვილიშვილების, ქმრის ოჯახის მე და ეხლა ესენი უკვე თავისთვის ცხოვრობენ და აკეთებენ იმას, რაც მათ სურთ, რაც მათ ეხალისება და ეს იმხელა ინსპირაცია, ჯერ ესეთი შემეცნება, მოტივაცია, სტიმული და რაც მთავარი, აი იმ ხელსაქმეს, რასაც სწავლობენ, სეკვესტრ, ყველაფერს ამას მე თავისთვის იყენებენ, იცით? და მე ერთ-ერთმა რესპონდენტმა მითხრა, რომ ჩემთვის უფრო ფერადოვანი გახდა ეს სამყარო და აი ერთ-ერთი ახლა მარიკამ თქვა, რომ მამაკაცები არ არიან ისეთი რაოდენობით, როგორიც უნდა იყოს, მაგრამ ვინც არიან ისეთი აქტიური არიან. ვლადიმერი მე ვფიქრობ, რომ ბევრი მამაკაცისთვის ერთგვარი სტიმული გახდება. ერთმა უკვე დაიწყო აი ამ მირზა გელოვანის სახელობის ბიბლიოთეკაში ჩვენ გვაქვს კიდე მეორე არაჩვეულებრივი პროექტი და იმედია თქვენ ამას შემდგომში გააშუქებთ. ეს არის საქართველოს კორეის განვითარების ცენტრი და იქ კორეული ენის შესწავლის კურსებია და ამ კაცმა დაიწყო იქ კორეული ენის შესწავლა. მეორე, ხო და ეს არის საოცრება, რასაც ესენი აკეთებენ. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, მარიკამაც აღნიშნა, რომ ცოტა მოგძალებით იყვნენ ესენი, ცოტა შეზღუდულები იყვნენ და ესე იგი ასაკის მატების მიუხედავად ამ ახალი თავგადასავლების შეგრძნების ძალიან დიდი მუხტი ჩნდება ამ ადამიანების ცხოვრებაში, რომლებიც აი დროს ატარებენ სწორედ აი ამ კლუბის სივრცეებში. დრო ხო ისინი ხალისით მოდიან აქ და რა თქმა უნდა არავინ არ აიძულებს ეს ხო ნებაყოფლობით არის და არ არის არავითარ მაგრამ იმ
იმდენად სულს, აი თავიანთი ეს არ არის მარტო კულტურულ საგანმანათლებლო სივრცე, ეს არის ჰარმონიული სივრცე, სადაც ისინი ჰარმონიაში არიან თავიანთ კოლეგებთან, თავიანთ აი ამ გუნდის წევრებთან და ჩვენ ახლა გამოკითხვას პატარა გამოკითხვა ჩავატარეთ თქო კიდევაც და გვინდა რომ დაუმატოთ ახლა მარიკასაც ვეუბნებოდი რომ გავაკეთოთ კინოკლუბი 60+. ესე იგი ახალი აქტივობებიც გველოდები. ფერებით არის გაჟღენთილი ამ ადამიანების ცხოვრება, მას შემდეგ რაც ისინი კლუბის წევრები გახდნენ და მარიკა მე ვაპირებდი რომ ასეთი კითხვა დამესვა თქვენთვის რომ როგორ უნდა გავუჩინოთ ამ ადამიანებს мотиваცია რომ გადადგან პირველი ნაბიჯი არ შეეშინდეთ იგივე ვთქვათ ადამიანები რომელთა მთელი რესურსი, ინტერესი, ყურადღება მხოლოდ ოჯახებზე არის, ასე ვთქვათ, მომართული შვილებზე გამონახონ ეს დრო მათ ცხოვრებაში, მაგრამ მივხვდი რომ აი ეს მთავარი мотиваციის წყარო სწორედ ეს ადამიანები არიან. იცით რა, მთავარი აი სწორედ ამიტომ იყო ამის დასაწყისი ყველაფრის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან რთულია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა, იცით საერთოდ ეს ასაკი, ეიჯინგის პრობლემა მთელ მსოფლიოში ეხლა ერთ-ერთი ყველაზე აქტუალურია, იმიტომ რომ პროცენტულობის მიხედვით ასაკოვანი მოსახლეობის რაოდენობა ძალიან იზრდება. აი გაცილებით უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე გონია, იმიტომ რომ ჯანმრთელობის ისა გახანგრძლივდა, ამიტომ პრობლემები გარდა იმისა, რომ სოციალიზაცია, მათი აქტიურად დარჩენა, როგორც მოქალაქეების, იქ ურთიერთობა კანონმდებლობასთან, ურთიერთობა საბანკო სისტემასთან. ამიტომ ძალიან ბევრი პროექტები გაჩნდება. და ყოველთვის იქნება რაღაცა ბაზა, რომელიც მიხედვითაც იქნება რაღაცნაირი ხელმძღვანელობა, რომ აი ასე უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი, თორე ენინომაც ახსენა. იქ შეიძლება იყოს ლიტერატურა, კინო, ნებისმიერი რამ, იცით რა, სპექტაკლებს დგამენ, არაჩვეულებრივ ქუთაისის თეატრიდან. ერთი რამ დავამატებ, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ახლა. და ამიტომ ესეთი ორგანიზაციები გაჩნდება და მსოფლიოში არის სულ სხვადასხვანაირი და უკვე ალბათ საქართველოც იფიქრებს, რომ კონდეს აი ეს რაღაცა უფრო ფართო სპექტრი და ფართო სხვადასხვა ადგილები მოიცვას, იმიტომ რომ ამის დიდი მოთხოვნილება იქნება. ამიტომ ნებისმიერი ყურადღება თქვენგანაც და საზოგადოების სხვაგვარად ყოველთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მე მინდა რომ საჩუქრათაც დაგიტოვოთ ეს მათი გაკეთებული ღია ბარათები, ახლა ჩემთვის აქ მისალოცებს აკეთებენ ხოლმე გაზაფხულის შემობრძანებაზე, ხანდაზმულთა საერთაშორისო დღეა 21 ოქტომბერი და არ გამოგრჩეთ. არ გამორჩება არც გაეროს მოსახლეობის ფონდს და არც ბიბლიოთეკებს, მაგრამ და არც ჩვენ. ეს საჩუქრად ჩვენგან და ჩვენი კლუბის პირველი წევრებისგან და ტკბილი საჩუქარი რაც შეიძლება და გარდა ამისა იცით რა ერთი მინდა ნინო ვახსენო რომ გარდა აი ამ პროექტისა კიდევ არის სპორტული აქტივობები მუნიციპალური დარბაზები რომლებიც არსებობს სწორედ ამ ადამიანებისთვის ასე რომ ქალაქი რომელიც აქტიურია და იცის რომ ეს მნიშვნელოვანი საკითხია სწორად ხო ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მოკლედ ჩვენ არაერთხელ დავწმუნდით რომ ასაკი არის მხოლოდ ციფრები და ნებისმიერ ეტაპზე შეგიძლია ნებისმიერ გამოწვევას შეეჭიდო მაგრამ ხელშეწყობა ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია რომ ეს როცა არის ამის საშუალება როგორ შეიძლება რომ ეს ხელიდან გაუშვა და არ ჩაეჭიდო ამ რესურსს რომ მიიღო მაქსიმალურად მეტი აი ბიბლიოთეკებს კიდევ ისა აქვთ გეგმები აქვთ ნინო გითხარი ძალიან მოკლედ იმიტომ რომ სარეკლამო პაუზის დრო არის უკვე და რო არ თქვა არ შემიძლია, იმიტომ რომ როდესაც ხდება ინდექსის, ასე თქვა, გამიჯვნა, კეთილდღეობა ქვეყნის რითიგანი საზღვრება, რომელი ქვეყნებია პირველ ადგილზე. ეს არის, როდესაც იზრუნავს ბავშვებზე და ასაკოვან ადამიანებზე. ამიტომ მე ვთვლი, რომ მერიისგან ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, საჩუქარი და მართლა ცხოვრებას ჩუქნის, ჯანმრთელობას, სიჯანსაღეს და მე ვფიქრობ, რომ ინტელექტუალურადაც ეს ადამიანები, იმიტომ რომ როცა რაღაცას აკეთებ, იქ ფანტაზიას ანვითარებ, რაღაცა ახალ უნარებს და პოტენციალს შენში აღმოაჩენ, რაც ადრე არ იყო და მე მინდა რომ ნინო ხომ იქნება კიდევ მეტი ბიბლიოთეკები გეგმილი რომ
მესამე ფილიალიც გავხსნათ და უფრო მრავალფეროვანი მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, დარწმუნებული ვარ, რომ ფილიალები უხვად იქნება საქართველოს მასშტაბით და მხრივ წარმატებებს გისურვებთ. ეს კლუბი ბევრ ადამიანს უკვე დაეხმარა, რომ საკუთარი თავის რეალიზება მოეხდინა და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უამრავ თქვენგანსაც დაეხმარება.